ესეთი რამე არ გამომიყენებ, იმიტომ რომ ჯარში ესეთი რამე სიზმრთაც არ უნახია. ეს არის სუფთა სპორტული რაღაცა. ეხლა მოდი თვითონ იარაღზე ვილაპარაკოთ. იარაღი 1200 ლარი ღირდაო თვითონ ესა. სამიზნე 1500 ლარი, არკან ოპტიკი. ეხლა ნახოთ, ეხლა ახლოდან მოიტანე. ჭიდი აქვს, აი ესეთი როტორული ჭიდი, როტორული ნიშნავს ტყვიებს ამაში ალაგებთ, რგულად ალაგდება, მერე ამას ესე ჩადებ და ჩაიკეტა. ანუ გამოწეული და რამე არის 10 ცალი ტყვია მიდის. ესო ცოტა თხელი იყოს გამოწეული იქნება და იმიტომაც არის რომ ხელიც რო მოგიხვდეთ და რაღაცა უფრო კაია. მოდი მჭიდს გამოვიღებ ესე. გადატვირთვის სისტემა არის. ბოლტი.